სისტემამ არ იცის მოზარდი და ხნიერი. მან მითხრა რომ მე მოქვს კრიმინალის იერი. მე მოშვებული წვერით თვალწითელი მშიერი. დუბლი ერთი სცენა, ერთი მე და ორი პოლიციელი. Dan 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 dan. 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 ორი პოლიციელი. გიორგი გამარჯობა, ჩვენ ვართ განყოფილებიდან, უნდა გამოყვე, შენთან გასაუბრება გვინდა. რა ხდება წამოვალ, მაგრამ თქვით რაზე? პასუხები გვინდა რამდენიმე კითხვაზე, ორი წუთის თემაა, გამოგიშვებთ მალე. ბორკილები ხო იცი ფორმალური მხარე. ეს ფარული კამერაა, გავიჩითე შოუში ხელზე, მაგრად მიჭირს ცოტა მოუშვი. ნუ გეშინია არ მოკლავს. ვითხოვ ადვოკატს. აუ ეს რაღაცას გამოკრავს. ეს თემა არ გავაგარეთ, მარტივად მოიქეცი და მარტივად მოგვარებთ. ეს მომხსენით არსად გავიქცევი. დამშვიდი რა ბავშვივით იქცევი. სახლში დავრეკავ და მერე დამშვიდდები. კი ბატონო, დაურეკე ტელეფონს თუ მიძვდები. სისტემამ არ იცის მოზარდი და ხნიერი. მან მითხრა რომ მე მოქვს კრიმინალის იერი. მე მოშვებული წვერით თვალწითელი მშიერი. დუბლი ერთი სცენა, ერთი მე და ორი პოლიციელი. აბა დავიწყოთ სახელი გვარი. გიორგი პავლიაშვილი. მამის სახელი. ჯერ ამიხსენით რა მიზეზით ვარ დაჭერილი. ტონს დაუწიე, აქ მე დავსვამ კითხვებს. კარგი იქნება თუ შეარჩევ სიტყვებს. ესა ზელენია ყველაფერს იკვლევს. ცუდად მოძრაობსო ასე მითხრეს. ისე საიდანაც მეცნობა. მე მგონი არის შეცდომა. გეცნობა, მეც მეცნობა, შეხედე როჟაზე ტიპიური კრიმინალი. რა კრიმინალი ვარ მომღერალი. რა მომღერალი? რეპერი, მასტერი. შენ სად მყავდე თუფაქი, განგსტერი. მიდი აბა ერთი წაგვიმღერე რას მღერი. ვერ ხვდები რა გინდეთ ჩემგან. ცხვირს რატომ ყოფ ყველგან? ვერ ხვდები რაზე? შენც იცი რაზე, ბოლო დროს გახვედი თავზე. ლაპარაკია შენ სიმღერაზე, პატიმრებზე და მათ წამებაზე. არ უარყო გიცანი ხმაზე. მოვაფსმემინოთ გავსინჯოთ პლანზე. ვითხოვ ადვოკატს, ვიცი რომ მაქვს ერთი ზარის უფლება. უფ, გვყარებია ფილმების ყურება. მოიქეცი კარგად, თუ გინდა სახლში მშვიდობი და ბრუნება. ხომ ხედავ არ გვინდა შენი განადგურება. აქ რომ მზიხარ ესაა ამ კაცის დამსახურება. უნდა იჯდე პირველ სართულზე, დენის მავთულზე, უნდა გიწევდეს კოკაინის დადასტურება. მადლობა თქვი რომ თავში ვიღაც არ გირტყავს, რომ გადაურჩი ბიჭების გატისკვას. და რომ სუფთა ხარ ეგ არაფერს არ ნიშნავს. თუ მოგვინდა გავსროკავთ 8 წლის ბავშვს. ვერ მიხვდი დაგეხმაროთ რით, ან რა უნდა გავაკეთო, მოდი პირდაპირ თქვით. რა უნდა და გოგი ერთ წამს მაცალე, წადი და ეგ შენი რაღაც კლიპი წაშალე. არჩევნებამდე მიეფარე თვალს, პოლიტიკაზე ნუ ამოიღებ ხმას. ეს რომელი დეკაბრისტი მყავს, მერე ყველას ერთად აგაყენებინებთ ტრაკს. ყველაფერი გასაგებია, დაბლა ჩემი ტელეფონი და მანქანის გასაღებია. ავიღებ და ავალ სახლში, მერე კლიპსაც წავშლი, მაინც ვაპირებ გაფრენას სხვა ქვეყანაში. ესეც არის ალბათ ნიჭი, გამოიყვანო კარგი ბიჭი სახელმწიფოს მტერიდან. აქვე წაშალოს კლიპი. იცით არ მახსოვს პაროლი, შესული ვარ სახლის კომპიუტერიდან. რაო? გაუშვი არ სადაა გამქცევი, არ ჩანს მისი ოჯახის დამქცევი. წესიერი გამოხედვა დამჯერის, კარგი მომღერალი თან რეპავს თან მღერის. სისტემამ არ იცის მოზარდი და ხნიერი. მან მითხრა რომ მე მოქვს კრიმინალის იერი. მე მოშვებული წვერით თვალწითელი მშიერი. დუბლი ერთი სცენა, ერთი მე და ორი პოლიციელი. ერთი კვირა გავიდა და კლიპი ისევ იქდევს. თანაც ყველა აშიარებს, თანაც ყველგან მიგდებს. შევცდი არ უნდა გაგვეშვა. ან თუ გაუშვებდით ჯერ უნდა დაგვეშვა. მერე ტვინს მაგის ფანები. ვინ ფანები, ბავშვები ცინგლიანები. დამიჯერე ცუდად გაბაზრდებოდა. სამაგიეროდ დავიდოვიჯი ხომ აღარ გაბრაზდებოდა. მაგას ჯობდა ეფი კრაიმ კადრებზე, პატიმრებს რომ უღებდნენ კამერით, წამებაში ყავდა ციხე და კაპეზე, თვითონ ნასვამი დარბოდა ჰამერით. ეხლა გვიანია მაგაზე ლაპარაკი, ამხედრებულია ქვეყანა და ქალაქი. მგონი ბოლოა ეს სისტემა დამთავრდება. ხო და სანამ დროა დავწეროთ განცხადება. სისტემამ არ იცის მოზარდი და ხნიერი. მან მითხრა რომ მე მოქვს კრიმინალის იერი. მე მოშვებული წვერით თვალწითელი მშიერი. დუბლი ერთი სცენა, ერთი მე და ორი პოლიციელი. Dan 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 dan. ორი პოლიციელი. Dan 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 dan. ორი პოლიციელი..